1851 წელს ასურეთის დედაქალაქის ნინევის გათხრისას ბრიტანელი არქეოლოგი ოსტინ ჰენრი ლეიარდი წაწყდა აშურბანიფალის ბიბლიოთეკის ნანგრევებს უამრავი თიხის ფირფიტით. მათ შორის იყო უძველესი პოემა შუმერის ქალაქ ურუქის მართველ გმირ გილგამეშზე. მოგვიანებით 1873 წელს ინგლისის მუზეუმის თანამშრომელმა ადამ სმიტმა არსებული თიხის ფირფიტები ახალი აღმოჩენებით შეავსო და გაშიფრა. დაგროვდა 12 ფირფიტაზე დაწერილი გილგამეშის ეპოსის თითქმის სრული ვერსია. ადამიანს უძველესი დროიდან აინტერესებდა სიკვდილის პრობლემა. მესოპოტამიურ კულტურაში სიკვდილი ითვლებოდა უდიდეს ბოროტებად და დაუმსახურებელ სასჯელად. მერთებისგან ადამიანისათვის უგდავების მინიჭების უფლებას მიუძღვნეს მესოპოტამიელებმა ეს უძველესი შუმერული ნაწარმოები. მოთხრობა იწყება ქალაქ ურუქის მბრძანებლის გილგამეშის აღწერით. იგი 2/3 ღმერთია და 1/3 ადამიანი. ყველაზე ძლიერია ოდესმე არსებულ სახელმწიფოებს შორის. მისი ბრძანებით ქალაქს უზარმაზარი გალავანი შემოავლეს. ეპოსის მიხედვით იგი ქალაქს 120 წელი მართავდა. მიუხედავად დიდებისა, ხალხი გილგამეშის მმართველობით კმაყოფილი არაა. საკუთარი ქალაქის მცხოვრებს ტირანად მოევლინა, თავის ძალაუფლებას ბოროტად იყენებს, იქცევა თვითნებურად და მორალურ წესებს არ ემორჩილება. შეწუხებულებმა ადამიანებმა ღმერთებს მიმართეს დახმარებისთვის. სამყაროს შემქმნელმა ქალღმერთმა არურუმ შეისმინა ხალხის თხოვნა და გილგამეშის მოსათვინიერებლად შექმნა ნახევრად ველური არსება ენქიდუ. ენქიდუ იბადება ისე, როგორც გაჩნდა მითოსურ ხანაში პირველკაცი, ანუ შექმნა ქალღმერთის ხელით, მიწის მტვრისგან გამოისახა თიხისგან. იგი ცხოველის სისწრაფითა და მოხერხებით გამოირჩევა. ტანი ბეწვით აქვს დაფარული, სტეპებში ცხოვრობს და ხელს უშლის მწყემსებსა და მონადირეებს ცხოველების მონადირებაში. ამით უკმაყოფილო ერთ-ერთი მწყემსი მიდის გილგამეშთან და შესჩივლებს ენქიდუს შესახებ. ხელმწიფე ენქიდუს გასაკეთილშობილებად გზავნის ქალს, შამჰატს, რომელიც მოახერხებს ნახევრად ველური არსების გაადამიანებას. ენქიდუ და შამჰატი ტოვებენ უდაბნოს და მიდიან ურუკში ქორწილზე დასასრებად. ცერემონიაზე გილგამეშის გამოჩნდება და დააპირებს პატარძალთან ერთად დაზინებას. მას წინ გადაეღობება ენქიდუ. დიდხანს გაგრძელდება მათ შორის ორთაბრძოლა, მაგრამ უშედეგოდ. ვერც ერთმა ვერ ცლია. მაშინ ხდებიან ისინი სამუდამო მეგობრები და ერთად უამრავ საგმირო საქმეს ჩადიან. რამდენიმე წლის შემდეგ გილგამეში მოიწყენს ურუკში მშვიდობიანი ცხოვრებით. საკუთარი სახელის განდიდების სურვილით შეპყრობილი გადაწყვეტს წავიდეს კედარის ტყეში. მოჭრას რამდენიმე დიდი ხე და მოკლას ტყის მცველი დემონი ჰუმბაბა. როდესაც გმირები მიაღწევენ დანიშნულების ადგილს, ჰუმბაბა მათ დააშინებს. გილგამეში შიში მოიცავს, თუმცა ენქიდუს გამომხნევებელი სიტყვების შემდეგ ისინი იწყებენ ტყის მცველის წინააღმდეგ ბრძოლას. ჰუმბაბას ავიწყდება თავისი 7 ფენისგან შემდგარი აბრის შაცმა, რაც გილგამეშსა და ენქიდუს უპირატესობას ანიჭებს ბრძოლაში. გილგამეში კლავს ტყის მცველ მონსტრს. ასე გაგრძელდება მეგობრების საგმირო თავგადასავლები, ვიდრე არ განურისხდება გილგამეშს ქალღმერთი იშთარი. იგი ღმერთი ანუს დახმარებით ქალაქის მცხოვრებს შურის საძიებლად მოულენს 64 ხარხს. გილგამეში და ენქიდუ ღმერთების დახმარების გარეშე კლავენ 64 ხარს და მის გულს მსხვერპლას წირავენ მზის ღმერთ შამაშს. ქალაქი ურუქი აღნიშნავს გმირების ამ გამარჯვებას. განრისხებული ღმერთები წყვეტენ, რომ 64 ხარისა და ჰუმბაბას კლავებისთვის ვინმე დასაჯონ. ეს ენქიდუ იქნება. თანდათან უფრო და უფრო ავად ხდება და სიკვდილის პირას მისული აღწერს მის ჩასვლას საშინელ ქვესკნელის სამყაროში. გილგამეში იწყებს გოდებას ენქიდუს სიკვდილის გამო. იგი უამრავ საჩუქარს თავაზობს ღმერთებს იმის სამაოცნებლად, რომ მათ ენქიდუსთან ახლოს ყოფნის საშუალება მისცენ ქვესკნელის სამყაროში. მაგრამ ამაოდ. ენქიდუს სიკვდილი გილგამეშს დააფიქრებს ცხოვრების აზრზე. მისი შემდგომი ბედი დაკავშირებულია სიცოცხლის და უკვდავების ძიებასთან. გილგამეში გადაწყვეტს თავიდან აიცილოს ენქიდუს ბედი და იწყებს უკვდავების ძიებას. დიდმა და სახიფათო მოგზაურობამ იგი მიიყვანა უთნაფიშთამდე, რომელიც დიდ წარღვნას გადაურჩა და ღმერთების მიერ უკვდავება მიენიჭა. გილგამეში ამჩნევს, რომ უთნაფიშთი მისგან არაფრით განსხვავდება. აინტერესებს, თუ რატომ აქვს მას განსხვავებული ბედი და თვითონაც მის სწრაფის მარადიულობისგან. უთნაფიშთი თვლის, რომ ღმერთებმა იგივე პატივი არ უნდა დასდონ გილგამეშს, თუმცა უხალისოდ მაინც აძლევს უკვდავების შანსს. ჯერ გამოსდის სახით სთხოვს 6 დღისა და 7 ღამის გაძლებას. როგორც კი უთნაფიშთი თავის სათქმელს დაასრულებს, გილგამეშს ჩაეძინება. უთნაფიშთი სასაცილოდ იგდებს ურუქის ხელმწიფეს თავისი ცოლის თანდასწრებით და თხოვს მას გილგამეშის გამომხიზლებამდე ყოველდღე ერთი ახალი პური აცხოს, რათა გილგამეშმა თავისი წარუმატებლობა ვერ უარყოს.
მიუხედავად ამისა, უნაფიშტი დაურუკის ხელმწიფეს იმ სცენარის შესახებ უამბობს, რომელიც უკეანის ფსკერზე ბინადრობს და უკვდავებას ანიჭებს ადამიანებს. გილგამეში მართლაც იპოვის სცენარის ფეხებზე მიბმული ქვებით, რომელიც მას საშუალებას აძლევს ოკეანის ფსკერზე გადაადგილდეს. თუმცა არჯერა მისი ძალით და გადაწყვეტს ურუკში დაბრუნების შემდეგ მოხუც ადამიანზე გამოცადოს ის. გილგამეში მშობლიურ ქალაქში ბრუნდება, გზად მიმავალი ტბაში ცურავს და გადაწყვეტს კვდავების ყვავილის წყლის ნაპირზე დატოვებას. მცენარეს გველი იპარავს, ქვეწარმავალი კანს იცვლის და ახალგაზრდება. ამის შემყურე ურუქის ხელმწიფე ატირდება წუხს, რადგან სიკვდილთან ბრძოლის უკანასკნელი შანსის დაკარგა. საბოლოოდ გილგამეში ბრუნდება ურუქში და მის სახიფათო მოგზაურობას აქ მთავრდება. მას ისევ ხვდება ქალაქის გარშემო შემორტყმული დიდი კედლები. მიუხედავად იმისა, რომ ვერ მოიპოვა უკვდავება, იგი დარწმუნდა ერთ მარტივ ჭეშმარიტებაში. ადამიანი უკვდავებას ცხოვრების განმავლობაში ღირსეული საქმეებით აღწევს. გილგამეში ადამიანური თვისებები ინქიდუს სიკვდილმა გამოავლინა. მეგობრის დაკარგვით გამოწვეულმა მწუხარებამ შეცვალა მისი პიროვნება. მეცნიერები თვლიან, რომ ენქიდუ იყო გილგამეშის ცხოველური მხარე, ინსტინქტები. ენქიდუ კვდება, გილგამეში კი უკვდავებას თავისი საქმეებით მოიპოვებს. გილგამეშმა გადააფასა თავისი ღირებულებები და იპოვა ის, რასაც ეძებდა. პოემის ბოლოს უცნობი ავტორი ეუბნება გილგამეშს: ცხოვრებას, რომლისკანაც მიისწრაფი, მიუღწეველია, რადგან ღმერთებმა ადამიანები მოკვდავებად შექმნეს, უკვდავება კი თავისთვის დაიტოვეს. ამიტომ გილგამეშ, გაიხალისე ცხოვრებით, დატკბი ამ ქვეყნიური სიამოვნებით, იცხოვრე შენ შვილებსა და ოჯახთან ერთად სიკეთით და ამით მოიპოვე უკვდავებას.